გონიოში ხუთვარსკვლავიანი პრემიუმ კლასის სასტუმრო პონტუს როტანა რეზორტს პაგონიო შენდება, რომელიც შავის ზღვის სანაპიროზე ყველაზე დიდი სასტუმრო იქნება. სასტუმროს პროექტის მართვა საერთაშორისო რეპუტაციის მქონე ბრენდი როტანა ახორციელებს. მისი ექსკლუზიური პარტნიორი კი ქართული დეველოპერული კომპანია პონტუს დეველოპმენტია. კომპანია როტანას აღმასრულებელი დირექტორი ფილიპ ბარნსი BMGTV-ის გადაცემაში ბიზნესის კვირეულში აცხადებს, რომ ბიზნესი ჯერ კიდევ 82 წლის წინ აბუდაბიდან დაიწყო და ახლა უკვე 12 სხვადასხვა ქვეყანაში 760 სასტუმროს აერთიანებენ. მისივე ინფორმაციით, ბრენდი როტანა აბსოლუტურად სრულყოფილია საქართველოში თავისი ადგილმდებარეობით, არქიტექტურით და სხვა დამახასიათებელი ნიშნით. პონტუსის დამფუძნებელი და მართველი დირექტორი ირაკლი ვარშალომიძე ეთერში აცხადებს, რომ დასაწყისშივე ესმით, რომ მარტივი არ იქნება 550 ნომრიანი სასტუმროს მართვა. მისივე თქმით, სასტუმროს მართვაში თავად როტანაც იქნება ჩართული. რა აფერხებს საქართველოში მაის ტურიზმის განვითარებას? ტურიზმის პრობლემებზე ქალების ნარატივში კომპანია BTL Georgia-ს დამფუძნებელმა და დირექტორმა მაია ბიბილაურმა ისაუბრა. ჩვენ 4-ვე სეზონის ქვეყანა ვართ, შეგვიძლია ნებისმიერ სეზონზე სტუმრის მიღება, რაც ასევე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მაის ტურიზმი განვითარდეს, თუმცა ამისათვის უნდა გააქტიურდეს ქვეყნის მარკეტინგული კამპანიები, აღნიშნა მაია ბიბილაურმა. მისივე თქმით, ტურიზმის ადმინისტრაცია მარკეტინგული კამპანიების მხრივ აქტიურია, თუმცა აკლიათ კომუნიკაცია კერძო სექტორთან. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით, გასულ წელს ქვეყანაში საქმიანი ვიზიტით 418.800 უცხოელი იმყოფებოდა. ეს მაშინ, როდესაც პანდემიამდე 2019 წელს ეს მაჩვენებელი 831.600 იყო. მოთხოვნა გასულ წლებთან შედარებით შემცირებულია. ეს ის არ არის, რაც ტურისტულ სეზონზე უნდა ხდებოდეს, ამბობს BMG-სთან გარემოს დამფუძნებელი თამარ დავითულიანი. ისევე ცნობით, ტურისტების განსაკუთრებული შემცირება გასულ წელს შოში დატრიალებულმა ტრაგედიამ გამოიწვია. სტიქიამ გარდა იმისა, რომ ტურისტული ნაკადები შეაფერხა, ის ლოკაციაც გააქრო, რომელიც უცხოელი ვიზიტორებისთვის განსაკუთრებულად მიმზიდველი იყო. დავითულიანის თქმით, ადამიანები დღემდე ფიქრობენ, რომ რაჭაში დასვენება უსაფრთხო არ არის. თამარ დავითულიანი ვიზიტორ ტურების გადაადგილების პრობლემასა და ინფრასტრუქტურის გაუმართავობაზე საუბრობს. საქართველოდან ნუშის ექსპორტის 90%-ზე მეტი რეექსპორტია. ამის შესახებ გალთენ ტაგარტის კაკლოვანი კულტურების ბაზრის კვლევის ანგარიშია საუბარი. პუბლიკაციის თანახმად, საქართველოდან როგორც ნაჭუჭიანი, ისე ნაჭუჭგაცლილი ნუშის ექსპორტი ყოველწლიურად მზარდია. ნედლეულის დიდი ნაწილი კი ძირითადად ყაზახეთში, სომხეთში და უზბეკეთში იყიდება. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით, 2023 წელს საქართველოდან 3.500.000 დოლარის ღირებულების ნუში გავიდა, საიდანაც 3.155.000 დოლარის ღირებულების 600 ტონაზე მეტი ნუში რეექსპორტზე, 170 ტონამდე 320.000 ღირებულების ნუში კი ადგილობრივი წარმოების იყო. გალტენ ტაგარტის ინფორმაციით, ექსპორტის მატება იმპორტის მატებას მოუყვა. ამერიკის შეერთებულ შტატებში ღვინის ექსპორტი 56%-ით გაიზარდა. როგორც საქსტატის მონაცემებში ვკითხულობთ, წლის 5 თვეში შტატებში 2.988.000 დოლარის 486.515 ლიტრი ღვინო გაიგზავნა. შედეგად, შტატები ღვინის საექსპორტო ბაზრებში მე-7-დან მე-6 პოზიციაზე დაწინაურდა და ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ბაზარი გახდა. იაგოს ღვინის დამფუძნებელი იაგო ბიტარიშვილი ამერიკის ბაზარზე ქართული ღვინის გაყიდვების ზრდას მარკეტინგული აქტივობების დამსახურებას მიიჩნევს და აცხადებს, რომ ცნობიერების გაზრდის მიზნით სახელმწიფომ კერძო სექტორთან ერთად აქტივობები კიდევ უფრო უნდა გააძლიეროს.